თებერვალში ტყუპებისთვის მკაფიოდ გამოიკვეთება მთავარი შეკითხვა, საით მიდიხართ რეალურად, მერწყულში მყოფი მარსი მთელი თვის განმავლობაში გაგრძნობინებთ, რომ იდეები უკვე საკმარისი აღარ არის და საჭიროა კონკრეტული მოქმედება. 17 თებერვალს მზის დაბნელება მერწყულში პირდაპირ შეეხება თქვენს მსოფლო მხედველობას და დაიწყებს იმ ძველი ლოგიკის ჩამოშლას, რომელსაც აქამდე ეყრდნობოდით. ამ ფონზე თევზებში მყოფი ვენერა გააქტიურებს რეპუტაციის საკითხებს და მოგიწევთ გადახედოთ, როგორ აისახება თითოეული არჩევანი თქვენს იმიჯზე და დაფიქრდეთ იმ განსხვავებებზე, როგორ ხედავთ საკუთარ თავს თქვენ და როგორ გხედავენ სხვები. თუ ეს თემები თქვენთვის აქტუალურია, დარჩით ჩემთან და მოდი ერთად ვნახოთ, რამდენად შეგეხებათ ამ გარდამტეხი თვის ენერგიები პირადად თქვენ. მოგესალმებით არხზე Vox Universum. მე ვარ სხივი და დღეს გთავაზობთ 2026 წლის თებერვლის ტაროსკოპს ტყუპებისთვის. ნახოთ თვის ძირითადი ფონური ენერგია და გაშლის ბოლოს ნახოთ რა რჩევას მოგცემთ სამყარო. ასევე შევეხოთ ცხოვრების სამ მნიშვნელოვან სფეროს, ეს არის პირადი ცხოვრება და სასიყვარულო ურთიერთობები, საქმიანი სფერო და თვითრეალიზება, ფინანსური შესაძლებლობები. დავიწყოთ, ნახოთ თვის ფონური ენერგია, 21 მაღალი არკანის სამყარო. ეს პერიოდი ღრმა და ფუნდამენტური ცვლილებების დრო იქნება თქვენს ცხოვრებაში, ხედვებში, მიდგომებში და ზოგადად მსოფლ მხედველობაში. ეს პერიოდი საჭიროებს გაიაზროთ, რომ თქვენი ცხოვრების ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი ლოგიკურად სრულდება და ნელ-ნელა გადადიხართ ახალ ეტაპზე. ფართოვდება თქვენი თვალსაწიერი და ის, რაც აქამდე ჩვეული იყო თქვენთვის, უკვე ვეღარ დაგაკმაყოფილებთ იმავე ფორმით. და ამას არა მხოლოდ გაიაზრებთ, არამედ შინაგანად შეიგრძნობთ, რომ ის, რაც აქამდე იყო, დასრულდა და სწორედ რეალობის ასეთი შინაგანი მიღება დაგეხმარებათ, რომ შეიქმნათ ახალი ათვლის წერტილი, როდესაც მიიღებთ მნიშვნელოვან ახალ გადაწყვეტილებებს და დაიწყებთ ახალი წესით ცხოვრებას. მნიშვნელოვანია იცოდეთ, რომ ეს პროცესი მთლიანად თქვენზე არ იქნება დამოკიდებული და მიუხედავად იმისა, გაუძალიანდებით თუ არა ცვლილებებს, ეს გარდატეხა მაინც მოხდება. შესაძლებელია უკვე გრძნობდეთ კიდეც, რომ რაღაც ახლოვდება და შინაგანად სადღაც უკვე ხედავდეთ იმ მომავალსაც, რომელიც ნელ-ნელა ფორმირდება. აქ კიდევ ერთ ნიუანსზე მინდა გავამახვილოთ თქვენი ყურადღება. ტაროს სტრუქტურაში ამ მაღალი არკანის წინაბარათი არის სამსჯავრო, ანუ სამყაროს მიზეზშედეგობრივი კანონების ენერგია, რაც ნიშნავს, რომ მომავალი, რომელიც ახლა ყალიბდება თქვენთვის, მნიშვნელოვნად უკავშირდება იმას, როგორ გაიარეთ წინა ეტაპი, რა არჩევანი გააკეთეთ, რაში ჩადეთ ძალისხმევა, რას უგულვებელ ყოფდით და ზოგადად რა ენერგიებს უშვებდით სამყაროში. გირჩევთ თებერვალში დრო დაუთმოთ დაკვირვებას საკუთარ თავზე, საკუთარ სურვილებზე და მიზნებზე, იმაზე რა არის რეალურად თქვენი და რა არის უბრალოდ ჩვევა, ვალდებულება ან სად ემსახურებით სხვის მოლოდინებს. იცოდეთ, რომ ამ ენერგიას თან ახლავს ახალი შანსიც, რომელიც ყველაზე კარგად მაშინ გამოჩნდება, თუ ადამიანი საკუთარ თავთან გულწრფელია და გახსოვდეთ, რომ როდესაც შინაგანად სწორ მიმართულებას პოულობთ, რეალობაც ნელ-ნელა იწყებს თქვენთვის საუკეთესო გზით ფორმირებას. ნახოთ, როგორ გამოვლინდება ეს ენერგია თქვენი პირადი ცხოვრებისა და სასიყვარულო ურთიერთობების სფეროში. თასების ორიანი. ამ პერიოდში ურთიერთობების თემა განსაკუთრებულ მნიშვნელობას შეიძენს თქვენთვის. ყურადღებას მიაქცევთ თანასწორობის საკითხებს, ემოციურ მიმოცვლას, გულწრფელობას და ურთიერთგაგებას. ზოგადად ეს ბარათი საუბრობს ჰარმონიაზე, თანხვედრაზე არა მხოლოდ ფიზიკურ დონეზე, არამედ შინაგანადაც, ვინც უკვე ხართ ურთიერთობაში, თებერვალში იგრძნობთ, რომ თქვენი კავშირი უფრო ჰარმონიული ხდება, გექნებათ მეტი დიალოგი პარტნიორთან, მეტი საუბრის სურვილი და მზაობა მოსმენისთვის და ეს იქნება პერიოდი, როცა თქვენი კავშირი შეიძლება განმტკიცდეს არა უბრალოდ სიტყვებით, არამედ განცდით და ემოციებითაც. ხოლო მათთვის, ვინც ამ ეტაპზე მარტო ხვდებით ამ პერიოდს,
ეს ენერგია მიანიშნებს მნიშვნელოვან შეხვედრაზე ან თქვენს ემოციურ მზადყოფნაზე. ამ პერიოდში შესაძლებელია გამოჩნდეს ადამიანი, რომელთანაც თავიდანვე იგრძნობთ შინაგან თანხwebdrას და აქ თქვენთვის მთავარი იქნება არა ფიზიკური სიახლოვის სიჩქარე, არამედ შეგრძნება, რომ ამ კავშირს სწორად იწყებთ. გაითვალისწინეთ, რომ ეს ენერგია არ ითხოვს თქვენგან რაღაც ზებუნებრივს და იდეალურობას, ის ითხოვს უბრალოდ გულწრფელობას და თებერვალში სწორედ გულწრფელობა გახდება თქვენთვის ურთიერთობების მთავარი გასაღები. ნახოთ, როგორ გამოვლინდება ეს ბარათი წყვილებისთვის. კვერთხების სამიანი. თებერვალში მოგინდებათ დაფიქრდეთ თქვენს საერთო მომავალზე, საკუთარ გულში დაიწყებთ შეფასებას, რა მიმართულებით ვითარდება თქვენი ურთიერთობა და რა შეიძლება ჩამოყალიბდეს მისგან. ამ პერიოდში შეიძლება წამოიწყოთ საუბრები სამომავლო გეგმებზე, საერთო მიმართულებებზე, შემდგომ ნაბიჯებზე, თქვენი ცხოვრების გრძელვადიან საერთო სურათზე. შესაძლებელია ერთად დაიწყოთ ფიქრი გადაადგილებაზე, მაგალითად მოგზაურობაზე ან საცხოვრებლის შეცვლაზე, ან ისეთ საკითხებზე, რომლებიც თქვენი ურთიერთობის მნიშვნელოვან ასპექტებს დააკონკრეტებს. ამ პერიოდში მნიშვნელოვანია, რომ ჩამოაყალიბოთ თქვენი სამომავლო გადაწყვეტილებების საერთო ვექტორი, თუნდაც საბოლოო შედეგებს ჯერჯერობით ვერ ხედავდეთ, მნიშვნელოვანია, რომ ორივე მხარე ერთი მიმართულებით იყურებოდეთ. ეს გააძლიერებს თქვენს კავშირს და თქვენი ურთიერთობა ბუნებრივად გადავა განვითარების ახალ ფაზაში. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება სწორედ ამ პერიოდში დაინახოთ და აღმოაჩინოთ თქვენ შორის მნიშვნელოვანი განსხვავებები და შესაბამისად სულ სხვა მიმართულებით დაიწყოთ ფიქრი. ზოგადად გირჩევთ თებერვლის განმავლობაში არ იჩქაროთ საბოლოო გადაწყვეტილებების მიღება და არც სწრაფი შედეგების მოლოდინები შეიქმნათ. ეს ბარათი გიჩვენებთ, რომ ჯერ კიდევ გზის დასაწყისში ხართ, მაგრამ ეს გზა ნამდვილად ღირს გასავლელად. ამიტომ ნუ შემოიფარგლებით მხოლოდ იმით, რასაც ახლა ხედავთ და თებერვალში შეეცადეთ დაინახოთ და განსაზღვროთ შემდეგი ნაბიჯები. არა შიშით, არამედ ინტერესით და ძალიან გულწრფელად. რაც შეეხება მათ, ვინც მარტო ხვდება ამ პერიოდს, ხმლების 10-იანი, ამ პოზიციაზე ეს ბარათი პირველ რიგში მიუთითებს იმ ტკივილზე და ემოციურ გადაღლაზე, რომელიც პირადი ურთიერთობების სფეროში დაგიგროვდათ. ეს შეიძლება იყოს ტრაუმული გამოცდილება, იმედგაცრუებები, ან განცდა, რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში მუდმივად ერთსა და იმავე სიტუაციაში ხვდებით, თუმცა ამავდროულად ეს ბარათი ძალიან მკაფიო გზავნილს ატარებს. თებერვალში შესაძლებელია ასე ვთქვათ, ნეგატიური პერიოდი საბოლოოდ დამთავრდეს თქვენს ცხოვრებაში, მოხდეს იმ შინაგანი მდგომარეობის დასრულება, როცა გქონდათ განცდა, რომ არ გიმართლებთ და იმ ფსიქოლოგიური პროგრამის გათიშვაც საბოლოოდ, რომელიც სიმარტოვესთან და უიღბლობასთან გაკავშირებდათ. ბუნებრივია, აქ საუბარი არ არის უბრალოდ დავიწყებაზე, გულისხმობ, რომ თქვენ შეძლებთ წარსული გამოცდილებების გააზრებას ისე, რომ ის აღარ მართავდეს თქვენს ემოციებსა და გადაწყვეტილებებს. დიდი ალბათობით ამ პერიოდში არ გამოჩნდება კონკრეტული ახალი ადამიანი თქვენს ცხოვრებაში, მაგრამ შინაგანად მოხდება ის მთავარი ცვლილება, რაც აუცილებელია სერიოზული და ჯანსაღი ურთიერთობისთვის. ეს ბარათი გეუბნებათ, რომ ახლა ამ დასასრულის მიღების ეტაპია და სწორედ ამ მიღების შემდეგ დაიწყება ნელ-ნელა სივრცის გათავისუფლება, არა პირდაპირ ახალი ურთიერთობებისთვის, არამედ თქვენი შინაგანი ძალების აღსადგენად. ამ პროცესში მნიშვნელოვანია გაითვალისწინოთ, რომ ეს პერიოდი შეიძლება არ იყოს მარტივი, მაგრამ ის არის აუცილებელი, რადგან მხოლოდ მისი გავლის შემდეგ შეძლებთ მომავალში ისეთ კავშირის ჩამოყალიბებას, რომელშიც აღარ მოგიწევთ იმავე შეცდომების და იმავე ტკივილების გავლა. ნახოთ თვითრეალიზების რა შესაძლებლობებს გპირდებათ თებერვალში საქმიანი სფერო, მონეტების 3-იანი, ამ პერიოდში გექნებათ სამუშაო განწყობა, იქნებით მოტივირებულები და გამოავლენ შრომის მოყვარეობას და შრომის უნარიანობასაც,
შეძლებთ აღებული ვალდებულებების შესრულებას და საკმაოდ სერიოზულად მიუდგებით საქმეს. ყურადღებას მიაქცევთ დეტალებს, პროცესების სიზუსტეს და შესრულებული სამუშაოს ხარისხს. მნიშვნელოვანია, რომ ამ ბარათის ენერგია გუნდურ მუშაობაზე მიუთითებს და თებერვალში თქვენი შედეგები განსაკუთრებით იქნება დაკავშირებული სხვა ადამიანებთან თანამშრომლობასთან, ერთობლივ პროექტებთან, საერთო ამოცანებთან და პასუხისმგებლობის სწორად განაწილებასთან. ამ პერიოდში ასევე მზად იქნებით თქვენს საქმიანობასთან დაკავშირებით მიიღოთ ახალი ცოდნა, ინფორმაცია ან პრაქტიკული გამოცდილება, ან პირიქით თავად გააზიაროთ უკვე დაგროვებული პროფესიული ცოდნა და უნარები. და სწორედ ამ გაცვლის პროცესში გამოჩნდება თქვენი როგორც პროფესიონალის ღირებულება. ეს პერიოდი გპირდებათ არა მხოლოდ შედეგებს, არამედ აღიარებასაც. იგრძნობთ, რომ თქვენი შრომა შესამჩნევი გახდება და შესაძლოა მიიღოთ როგორც სიტყვიერი დაფასება, ისე კონკრეტული სარგებელიც, რომელიც მომავალში თქვენი პროფესიული პოზიციის კიდევ უფრო გამყარებას შეუწყობს ხელს. ნახოთ, როგორ გამოვლინდება ეს ენერგია დასაქმებული პირებისთვის. მონეტების ტუზი. თებერვალში მოგეცემათ რეალური შანსი, რომელიც დაკავშირებული იქნება ახალ საქმესთან, ახალ პროექტთან, ან მატერიალურად ხელშესახებ რაიმე შესაძლებლობასთან. ეს შეიძლება იყოს ახალი სამსახური, ახალი თანამშრომლობა, კონკრეტული შემოთავაზება ან იდეა, რომელსაც პრაქტიკული განხორციელების პოტენციალი ექნება და სწორედ ამ გზით დაინახავთ, რომ წინა პერიოდში გაწეული თქვენი შრომა, გუნდური მუშაობა და პასუხისმგებლიანი მიდგომა შედეგის მოტანას დაიწყებს. ამ პერიოდში მნიშვნელოვანია ყურადღება მიაქციოთ დეტალებს, არ გააუფასუროთ ის, რაც თითქოს მცირე ან არასაკმარისად მნიშვნელოვნად მოგეჩვენებათ. ეს ბარათი ხშირად მიუთითებს იმ პატარა დასაწყისზე, რომელიც მომავალში სავსებით შესაძლებელია საკმაოდ მყარ და სტაბილურ საქმედ გადაიქცეს. ასევე გაითვალისწინეთ, რომ თებერვალი არ იქნება სწრაფი მოგებების ან მყისიერი შედეგების დრო, მაგრამ ეს პერიოდი შეგიძლიათ აქციოთ დროდ, როდესაც სწორად გადადგმული ნაბიჯები სამომავლოდ თქვენ საქმიან ცხოვრებაში სერიოზულ მატერიალურ და პროფესიულ ზრდას ჩაუყრის საფუძველს. მათთვის კი, ვინც ამ პერიოდს სამსახურის გარეშე ხვდება, მეოთხე მაღალი არკანი იმპერატორი. ამ პერიოდში გექნებათ დასაქმების რეალური შანსი, თუმცა შედეგი პირდაპირ იქნება დამოკიდებული იმაზე, რამდენად შეძლებთ პასუხისმგებლობის აღებას საკუთარ თავზე და პროცესების ორგანიზებულად მართვას. თებერვალი თქვენგან ითხოვს მკაფიოდ ჩამოყალიბებულ პოზიციას, რა გინდათ, სად გინდათ და რა ფორმით აპირებთ ამ მიზნების მიღწევას. ამ პერიოდში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იყოთ თანმიმდევრულები, პუნქტუალურები და ორგანიზებულები, მათ შორის ვაკანსიის ძიების პროცესშიც. ეს ბარათი გეუბნებათ, რომ ამ პერიოდში წარმატება მოვა არა ქაოტური მცდელობებით, არამედ დისციპლინით და გააზრებული კონკრეტული ნაბიჯებით. ასევე გაითვალისწინეთ, რომ თებერვალში განსაკუთრებით მაღალი შანსი გექნებათ, რომ დასაქმდეთ საჯარო სამსახურებში ან კერძო სექტორში ისეთ პოზიციებზე, სადაც პასუხისმგებლობა, წესრიგი და დოკუმენტებთან მუშაობა მოგიწევთ. ზოგიერთ შემთხვევაში ეს ბარათი შეიძლება მიუთითებდეს ისეთ სამუშაო პოზიციაზეც, სადაც ადამიანების, თუნდაც მცირე რიცხოვანი გუნდის მართვა და გადაწყვეტილებების მიღება დაგევალებათ. თუ მზად ხართ აიღოთ პასუხისმგებლობა და იმოქმედოთ როგორც ადამიანმა, რომელიც საკუთარ ადგილს ხედავს გარკვეულ სისტემაში, მაშინ თებერვალი მოგცემთ ამ პოტენციალის რეალიზების საშუალებას. მათთვის კი, ვინც თვითდასაქმებული ან საკუთარ ბიზნესს მართავთ, თასების ცხრიანი, საკმაოდ პოზიტიური პერიოდი გელით თვითრეალიზებისთვის, იგრძნობთ შინაგან კმაყოფილებას თქვენს მიერ უკვე გავლილი გზით, შესაძლებელია სიამოვნება მოგანიჭოთ იმის გააზრებამ, რასაც მიაღწიეთ პროფესიულ და კარიერულ დონეზე ამ ეტაპისთვის, გექნებათ განცდა, რომ თქვენი შრომა არ არის ფუჭი და ძალისხმევა, რომელსაც საქმეში დებთ, ემოციურ უკუგებასაც გაძლევთ. ამ პერიოდში შესაძლებელია კონკრეტული შედეგებიც დაინახოთ, კმაყოფილი კლიენტების ან დასრულებული საქმეების სახით და გქონდეთ შეგრძნება, რომ მოგწონთ ის, რასაც აკეთებთ.
ამასთან თებერვლის განმავლობაში შეიძლება ნაკლებად გქონდეთ ბევრი კომუნიკაციის სურვილი, თავი აარიდოთ ხალხმრავალ სიტუაციებს, ასევე შესაძლებელია არ მოგინდეთ საქმის დელეგირება და გადაწყვიტოთ, რომ თავად შეასრულოთ ყველაფერი. თუმცა მნიშვნელოვანია, რომ ამ შემთხვევაშიც კი მუშაობის პროცესი თქვენთვის არ იქნება დამხლელი ან დისკომფორტის მომტანი, პირიქით, ასეთ რეჟიმშიც კი გექნებათ შინაგანი ჰარმონიის და კმაყოფილების განცდა. ამასთანავე აუცილებელია, რომ ყურადღება მიაქციოთ ერთ მნიშვნელოვან ნიუანსს, კომფორტმა არ უნდა შეგაჩეროთ, თუ იგრძნობთ, რომ თქვენი კმაყოფილება გადადის გადაჭარბებულ თვითკმაყოფილებაში და მოქმედების სურვილი გინელდებათ, ეს იქნება სიგნალი, რომ საჭიროა გააქტიურება და ახალი მიზნების დასახვა. ბუნებრივია, თქვენ გაქვთ უფლება ისიამოვნოთ საკუთარი მიღწევებით, მაგრამ ამავდროულად ნუ დაივიწყებთ, რომ თქვენი პოტენციალი აქ არ სრულდება და წინ ახალი მიზნები და მიღწევები გელით. რაც შეეხება თქვენს ფინანსებს თებერვალში, მე-13 მაღალი არკანის სიკვდილი, ამ პერიოდში ფინანსურ სფეროში მნიშვნელოვანი ტრანსფორმაციის პროცესში შეხვალთ, ეს იქნება დრო, როდესაც თქვენი ძველი მატერიალური სქემები ნელ-ნელა დაკარგავს ძალას და საჭირო გახდება მათგან გათავისუფლება. ამიტომ მნიშვნელოვანია თებერვალში მეტი სიფრთხილით და ყურადღებით მოეკიდოთ ფინანსურ საკითხებს. ერთი მხრივ ეს ენერგია შეიძლება გამოიხატოს კონკრეტული შემოსავლის წყაროს დასრულებით, მაგალითად სამსახურიდან წამოსვლით, პროექტის დახურვით ან ინფორმატის დასრულებით, რომელიც აქამდე გიქმნიდათ სტაბილურობას, თუმცა მეორე მხრივ, სწორედ ეს დასრულება გახდება მიზეზი, რომ მეტი თავისუფლება იგრძნოთ და დაიწყოთ შემოსავლის ახალი გზების ძიება. მოიფიქროთ ახალი პროექტები, ახალი საქმიანობა, ან სრულიად სხვა სამუშაო პოზიციაზე დაიწყოთ ფიქრი. პოზიტიურ ასპექტში ეს ბარათი შეიძლება მიუთითებდეს ფინანსური ვალდებულებების დასრულებაზეც, მაგალითად კრედიტის დახურვაზე, ვალებისგან გათავისუფლებაზე, ან იმ ფინანსური ტვირთის მოხსნაზე, რომელიც დიდი ხანია გაწუხებდათ. ამასთანავე თვის მთავარი ენერგიის გათვალისწინებით, თებერვალში შესაძლებელია მნიშვნელოვნად შეიცვალოს თქვენი დამოკიდებულება ფულთან, გაცნობიეროთ, რომ გარკვეული ჩვევები ხელს გიშლიდათ პირადი დოვლათის შექმნაში, თანხის დაგროვებაში ან ფინანსური სტაბილურობის შენარჩუნებაში და სწორედ ამ პერიოდში დაიწყოთ ამ ჩვევებზე მუშაობა და მათი შეცვლა. ასევე თებერვალში შესაძლებელია მკაფიოდ გააცნობიეროთ, რომ მომავალში აღარ გსურთ მუშაობა მხოლოდ ფულის შოვნისთვის, გინდათ ისეთი საქმე აკეთოთ, რომელიც თქვენთვის მეტად საინტერესო იქნება და შინაგანად მეტ კმაყოფილებას მოგიტანთ და სწორედ ამ გზით შეძლოთ შემოსავლების გაზრდა და გაუმჯობესება მომავალში. ნახოთ რა რჩევას გაძლევთ სამყარო ამ პერიოდისთვის. მონეტების ორიანი, სამყარო გეუბნებათ, რომ ამ ეტაპზე საჭიროა დაიცვათ ბალანსი, ზომიერება, რაციონალური მიდგომა და კეთილგონიერება უნდა იყოს თქვენი მთავარი საყრდენი ამ პერიოდში. თქვენ ახლა გადიხართ განახლების და ტრანსფორმაციის მნიშვნელოვან ეტაპს და ასეთ დროს განსაკუთრებით საჭიროა მოვლენებს შეხვდეთ გაცნობიერებულად, ლაღად და მიმღებლობით. ბუნებრივია ყოველ სიახლეს თავისი ახალი გამოწვევები მოყვება ხოლმე, მაგრამ მნიშვნელოვანია იმის გაცნობიერებაც, რომ ეს ახალი გამოწვევები ახალ შესაძლებლობებსაც გთავაზობთ, მთავარია დაინახოთ ისინი და პოზიტიურად გამოიყენოთ თქვენი სამომავლო წარმატებებისთვის. ასეთი იყო 2026 წლის თებერვლის ტაროსკოპი ტყუპებისთვის. თუ მიღებული ინფორმაცია თქვენთვის საინტერესო იყო, დააფიქსირეთ მოწონებით, რომ ეს ინფორმაცია მეტ ადამიანამდე მივიდეს, ხოლო თუ გსურთ, რომ ყოველთვე პირველებმა მიიღოთ მსგავსი პროგნოზები თქვენი ნიშნისთვის, გამოიწერეთ არხი, რადგან აქ რეგულარულად ვსაუბრობ იმ პროცესებზე, რაც წინ გელოდებათ. კომენტარებში შეგიძლიათ დაწეროთ, რომელი თემა აღმოჩნდა თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. ეს მაძლევს საშუალებას შემდეგ ვიდეოებში უფრო ზუსტად გავითვალისწინოთ თქვენი ინტერესები და თუ კითვლით, რომ გჭირდებათ უფრო ინდივიდუალური ხედვა და კონკრეტულ შეკითხვებზე პასუხები, გელით პირად კონსულტაციაზე, ჩემი საკონტაქტო ინფორმაცია შეგიძლიათ ნახოთ ამ ვიდეოს აღწერაში. უსმინეთ სამყაროს ხმას არხზე Vox Universum, გემშვიდობებით, კეთილი სურვილებით. მომავალ შეხვედრამდე.